გამარჯობა, მეგობრებო, დღეს გახლავართ CS:GO სკრინზე, სადაც დეპოზიტი გვაქვს 2441 დოლარი და 59 ცენტი. აუცილებლად უნდა დაალაიქოთ ეს ვიდეო, არხი აუცილებლად უნდა გამოიწეროთ, ვისაც არ გვაქვს გამოწერილი და პრომოკოდს აუცილებლად უნდა გამოიყენოთ, ვინც ხმარობთ ამ საიტს. 0 no. პრომოკოდს როდესაც გამოიყენებთ, ნებისმიერ დეპოზიტზე დაგიხსნათ 10%, 50 ცენტს გავჩუქებთ, ვინც პირველად იქნებით საიტზე და გვაქვს გათამაშება, სადაც თამაშდება აი ესეთი ოთხი ულამაზესი სკინი, რომელსაც აქედან ერთ-ერთს ცეცხლი უკიდე, ამებსაც მალე მოეკიდება 12-ში. 12-ში მოეკიდება ამას 29-ში. მოკლედ, 13-ში დაჟე ამას მეორე ცეცხლიც გაუჩნდება. რაც არ უნდა გასაკვირი იყოს. ნუ მოკლედ, ვისაც გინდათ რომ გათამაშებაში მიიღოთ მონაწილეობა, 10 დოლარს რო დაადებოზიტებთ, ოთხივე სკინის გათამაშებაში მიიღებთ რანდომად მონაწილეობას და შეიძლება დეპოზიტის დროს მოიგოთ აქედან რომელიმე, ასე რომ წარმატებას გისურვებთ. ხო, ნუ დალში აღარ გეტყვით ეხლა 3-ზე და 5-ზე როგორ რანაირად იცით ყველა ყველაფერი. კარგი. სანამ ეხლა ჩვენ გავხსნით кейსებს, გავაკეთებთ ბეთლებს და ასე შემდეგ, გეტყვით ორი სიტყვით პირად სვაპზე, სადაც შეგიძლიათ თქვენი სკინები შემოიტანოთ, გადაცვალოთ სხვა სკინებში ან გაყიდოთ, რომელიც მოგვეზიდათ, ან გადაცვალოთ, მოკლედ არ აქვს მნიშვნელობა. ასევე შეიძინოთ სკინები და ტრეიდზე არის 35%-იანი ბონუსი პრომოკოდ ზერონოზე. ხო, ეხლა უკვე შეგვიძლია წყნარად გავაკეთოთ ბეთლი ერთი ცალი, ცოტა ისეთი ძვირიანი, იმიტომ რომ თანხა გვაქვს, ასე რომ ცოტა ძვირიან кейსებს ჩავდებთ. საიდან დავიწყოთ? მოდი დავიწყოთ Divine-იდან. ეს ჩავსვათ, ეს ჩავსვათ. ეს ჩავსვათ. ეს და ერთი ეს. 1000 დოლარი. იმედია მოვიგებთ. ეს აქ გვინდა ესე და დავიწყოთ. აბა წარმატებები. კაი ძვირიანი ბეთლი, 1040 დოლარი. უნდა მოვიგოთ უეჭველი. 150 დოლარიანი დავუგდე პირველივე кейსში, ძალიან ასწორებს. ნუ მეორეში უკვე ჩვენ დაგვიგდო 100 დოლარიანი. ეს რა კალაშაა? რომლის კალაშაა ეს შორის არა? ო, ეს კაია, ძვირი ღირს. Factory New-ა თან. ეს რა ღირს ეს გლოკი? გეხვეწები რაღაც სასწაული არ დავუგდო, გეხვეწები. აბა რა, აუ რა და კაი რაღაცა დავაგდეთ ხალხო, თქვენ არ იცით. 1000 დოლარიდან წამოვიღე 2285 დოლარი. იდეალურია ხალხო, აი არ ვიცი სხვანაირად როგორ შეიძლება ეს ყველაფერი რო ვთქვა, მაგრამ აი იდეალურზე იდეალურია. კაი, აქედან რომლები ავიღოთ? ეს და ეს, არა, ეს და ესეც არა. ავიღოთ რაც გამოვწორ, აჰა, ეს ავიღოთ. კარგია. ეხლა წამოდი кейსებიც გავხსნათ. ამას აღარ გავხსნი დღეს, იმიტომ რომ ამან დაგვიგდო უკვე, მაგრამ ერთხელ გავხსნი ეს. მეორე რამდენიანი დაგვიგდო? პროფიტით. იდეალური. კარგი. ეხლა მოდი უფრო შედარებით იაფიანი გავხსნათ. აქ ეს ის ხარი, მე რომელიც გონია? არა. აი მოდი ერთი ეს გავხსნათ. 2400 დოლარი დავიწეთ. ერთი ოთხამდე უნდა ავიდეთ უეჭველი დღეს. უეჭველი ლუნარი გავხსნათ ორი. ეს რა ღირს ეს დიგლი? ელეჯენტი, ელეჯენტ. რანაირად? ა გვაქვს პროფიტი ეხა ამ სამ არ გვაქვს. კარგი, მოდი რა გავხსნათ, იცი? ესენი გაიაფეს და აღარ გვინდა. მოდი რაც არ გაგვიხსნია, რაც არ ჩაგვიგდია ბეთლში, ეგენი გავხსნათ. კარგი, მოდი უკენიდან დავიწყოთ. ესენი არ გვინდა ოღონდ. ესენი კი ჩავსვი. მოდი, კაი, ეს იყოს ერთი.. Factory New. კაია. Minimal wear-ი, StatTrak-ი, პროფიტია. კაია. რა არ გავხსენით კიდე? ჰოული არ გავხსენით, მაგრამ არ მინდა ჰოული. ეს არ მახსოვს გავხსენით თუ არა, მაგრამ ორი ცალი გავხსნათ. ერთი წავა, კაროჩე. 97. ნუ, მთლად მინუსში არ გაგვიყვანა. ესეც არ ჩაგვიდია. ორი ცალი ესეც გავხსნათ. ეს ფამასი რა არის? ბეთრიფი. მშვენიერი პროფიტი, კარგია. Death case-ი არ გავიხსნა და სამი ცალი, აუ, ეხლა ეს რო დავუყავე, კაროჩე. აუ, რა პროცენტი აქვს თავი დამანება. ეს არა, ეს არ ვერც. მოდი ანარქი სამი ცალი, აბა. ეს რა ხელთათვანია? 117 დოლარი 4. რა? ეს რა არის ხალხო? რა დავაგდე ეს? რაღაცა სასწაულებს ვუყრი დღეს. რაღაცა ძალიან მიმართლებს და მოდი აბა ერთი ლაქშერი გავხსნათ ორი ცალი. ეს კაია? ეს თუ კაი ხარისხია ძალიან ძვირი არის. რა ხარისხი დავაგდე ესეთი golden coil-ი. სადაა? 145 ის მინიმალური არის. ნუ არა უშავს. კარგი, ეხლა რამე გავხსნათ, რამდენი გვაქვს? 200 დოლარი გვაქვს? კაი, მოდი ორი ცალი ეს გავხსნათ. ერთიც 100 დოლარიანი და გვეყოფა. აქ არაფერი და აქაც არაფერი. კარგი, ეს ქულები გავხსნათ ეხლა, მოდი არამ დილერში. 27856. აქ 9 დოლარი დავაგდეთ მხოლოდ. ეხლა ვნახოთ რამდენი გვაქვს. პროფიტში უკვე ვართ. მაგრამ ცოტა აპგრეიდი მინდა. ერთ აპგრეიდს გავაკეთებ რა. იაფიანები რაც მაქვს, ყველაფერს ჩავალაგებ. რაც მეყოფა რა. და 5x-ზე გავუშვებ, ან მარჯვნივ, ან მარცხნივ. მოდი მარცხნივ იყოს. არა, აი მარჯვნივ დავაგდებდი რა. იკაიფე, პროსტა მარჯვნივ დამეტოვა ვაგდებდი. 4 ხო გვაქვს? მშვენიერია მაინც, იდეალურია. მეტი რა მინდა. დღეს რაღაც სასწაული რაღაცეები დავყარე ხალხო, აი ცვეთში. 4000-ზე წავედით. მშვენიერია. გვეყოფა დღეს. შემდეგ ვიდეოს თუ შემინახოთ, ასე რომ დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ. პრომოკოდი საიტზე არის ZERONO. აი აქ როდესაც გამოიყენებთ შენ პრომოკოდს და გააქტიურებთ, დაგერცხებათ ნებისმიერ დეპოზიტზე 10%, 50 ცენტს გაჩუქებთ ვინც პირველად იქნებით საიტზე და ასევე გვაქვს გათამაშება, სადაც თამაშდება აი ესეთი ოთხი სკინი დეპოზიტზე, რენდომად შეიძლება მოიგოთ. ასე რომ წარმატებას გისურვებთ და მომავალ ვიდეომდე კარგად იყავით, პაკა.